რა გამახარებს ამ კვირაში? პატარა ექსპრეს გაშლა, დავიწყეთ. ის ადამიანი, რომელიც გონიათ, რომ უკვე გაქრა თქვენი ცხოვრებიდან და საერთოდ აღარ გამოჩნდება, არც ფიქრობს თქვენზე, სინამდვილეში ზუსტად ეს ადამიანი ჯერ ეს ერთი დავიწყოთ იქიდან, რომ არასად არ წასულა, არც გამქრალა და თვალყურს გადევნებთ. აი ეს ადამიანი გამოჩნდება, რაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან გაგახარებთ, იმიტომ რომ მაინც სადღაც გულის სიღრმეში თქვენ ამ ადამიანს ელოდებით და ძალიანაც გინდათ, რომ ეს ადამიანი გამოჩნდეს, დაბრუნდეს და თქვენ შორის შედგეს რაიმე სახის კომუნიკაცია.